გამარჯობა, ბავშვი მოვიყვანე აქ. მეტი მც არ მინდა რამე მომატყუო. ბავშვს თვალებში ჩახედე და გითხარი, პური აქ აცხვება თუ შემოგაქვს, სენდვიჩი უნდა ვაჭამო ბავშვს. არა, რასა, პურს აქ ვაწყობ. შეგიძლიათ შემობრძანეთ და თვითონ ნახოთ. შემოვალთ, ხო? ხო. ბავშვს გაეცით პასუხი. ინებეთ ბატონო. აჰა, ესე იგი აქ აცხვება, ხო? კარგი. ბავშვს ჩახედე თვალებში ხო არ შეალაგე პური? არა, აქ ჩვენ გამოვაცხეთ. ხო. შვილო, შენ რაღა გჭირს, შვილო? აი მე როგორ მაღიზიანებს, აი ბავშვი ზოგადად ბავშვი საბავშვო მე ეს და ავიღებთ იმ პურს. უბრალოდ მაგ პურში გაგვიკეთეთ ტოსტ შაურმა. ცუდად არ გამიგო, გასათხოვარი გოგოჩა ხარ, გაუბედურებული არაფერი არ არის, ღირსებია, ეგეთ შეხედულება გაქვს. ბავშვს ჩახედე თვალებში ეხა და მითხარი, ხო მართლა თქვენ აცხობთ ამ პურს? ჩვენ ვაცხობთ ნამდვილად. ხო. ხო, ჩახედა? ეს არ მომატყუებს, მამაილა.